გაეროს კეთილინების ელჩი ორი დღის წინ ომში უკრაინელების მხარდასაჭერად ჩავიდა. მოსახლეობას შეხვდა, გაესაუბრა და ლვოვში საჰაერო განგაშისას მოუწია თავშესაფრისთვისაც მიეშურებინა. ანჯელინას ქველმოქმედებაზე და სოციალურად აქტიურ ცხოვრებაზე უფრო მეტს ნინი ტაველიძე გვიამბობს თავის სიუჟეტში. ჰოლივუდის ერთ-ერთი ყველაზე ქველმოქმედი ვარსკვლავი. Kali რომელიც ბუნებამ სილამაზესთან ერთად სიკეთის უანგაროდ კეთების უნარით დააჯილდოვა. Ამ შინაარსის ფრაზებს ანჯელინა ჯოლის დახასიათებისას ხშირად მოისმენთ. Როგორც ჩანს, მას არც ომი და არც ჭურვები აშინებს. ოსკაროსანი მსახიობი და UNICEF-ის კეთილინების ელჩი ამჯერად უკრაინას ჰუმანიტარული მისიით ეწვია. Ქალაქ ლვოვის კაფეში სპორტულ ფორმაში გამოწყობილმა ჯოლის ვიდეომ ინტერნეტსივრცე რამდენიმე წუთში მოიცვა. ანჯელინამ ჯერომის შედეგად დაშავებული ბავშვები მოინახულა. ასევე ეწვია საავადმყოფოებს, გამართა შეხვედრები ადგილობრივებთან. მსახიობი ყველანაირად ეცადა, რომ უკრაინელებისთვის მომავლის იმედი დაებრუნებინა და ეგრძნოთ მისი დიდი მხარდაჭერა. ჯოლის დროებით თავშესაფარშიც მოუწია ყოფნა. ლვოვის ქუჩებში მოსახლეობასთან ერთ-ერთი შეხვედრის დროს ქალაქში სირენების ხმა ჩაირთო. კევნეულია იმის დანახვა, თუ რა გავლენა აქვს ომს უკრაინელ ბავშვებზე. Არც ერთი პატარა არ იმსახურებს ბომბებს, თავშესაფარში დაემალოს, დატოვოს მშობლიური სახლი და ნახოს, როგორ კვდებიან ოჯახის წევრები. თუმცა ამის მიუხედავად, დღეს უკრაინელი ბავშვებისთვის რეალობას სწორედ ასეთი სახე აქვს. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ლამაზმანი საფრთხეს არ შეუშინდა და ადამიანების გასამხნევებლად ცხელ წერტილში ჩავიდა. ტოვილების ომის შედეგად დაზარალებული მოსახლეობის, სექსუალური ძალადობის, მსხვერპლების მდგომარეობის შესამსუბუქებლად ის 21 წელია იბრძვის. მინდა მსოფლიოში ნაკლები უსახლკარო ადამიანი იყოს. ყველა გოგონას ჰქონდეს განათლების მიღების უფლება. მინდა ადამიანებს დაკარგული ბედნიერება დაუბრუნო. სოფლიოში არსებულმა პრობლემებმა ვარსკვლავის ყურადღება პირველად კამბოჯაში ყოფნისას მიიპყრო. მსახიობი იქ ფილმის ლარა კროფტის გადაღებების დროს იმყოფებოდა. უსახლკარო ადამიანების გაუსაძლის მდგომარეობაში დანახვამ ჯოლიზე დიდი ზეგავლენა მოახდინა. ვითარების გამოსწორების მიზნით მან დაუყოვნებლივ მიმართა გაეროს ლტოლვილთა დახმარების ორგანიზაციას და პარტნიორობა შესთავაზა. შედეგად 2001 წლიდან ანჯელინა UNICEF-ის კეთილინების ელჩია. ამ სტატუსით ვარსკვლავი ათობით ქვეყანას ეწვია. ჯოლი იმყოფებოდა ირანში, ტაილანდში, სიერა-ლეონეში, იემენში. ასევე ჩაფრინდა ჰაიტიში, მას შემდეგ რაც კუნძულზე დამანგრეველმა მიწისძვრამ უამრავი ადამიანი უსახლკაროდ დატოვა. ის ადგილზე ხვდებოდა დაზარალებულებს და მათთვის საჭირო დახმარება ჩახქონდა. წლების განმავლობაში ოსკაროსანმა მსახიობმა ქველმოქმედებისთვის რამდენიმე მილიონი დოლარი გადარიცხა. ყველა ადამიანმა მცირე წვლილი რომ შეიტანოს სხვების კეთილდღეობაში, სამყარო უკეთესი ადგილი იქნებოდა. ჩემთვის წარმოუდგენელია, როგორ შეიძლება უყურო გვერდით მყოფი ადამიანის ტანჯვას და არაფერი მოიმოქმედო. გარემოს დაცვით პრობლემებზე ზრუნვისთვის 2003 წელს მსახიობმა საქველმოქმედო ფონდი, სახელწოდებით მედოქს ჯოლი პიტი შექმნა. ანჯელინა ჯოლი აქტიურად იბრძვის გენდერული უთანასწორობის წინააღმდეგაც. იცავს აფრო-ამერიკელთა უფლებებს. თავად 6 შვილის დედა ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ სოფლიოში ყველა ბავშვს ჰქონდეს განათლების მიღების შესაძლებლობა. იმისთვის, რომ სოფლიო უკეთეს ადგილად აქციოს, ჯოლის არც საკუთარი სამკაულების გაყიდვა ენანება. 2012 წელს მან თავისი საიუველირო კოლექცია აუქციონზე გაიტანა და შემოსული თანხა კონფლიქტების შედეგად დაზარალებული პატარების განათლება შესწირა. სოფლიოს ულამაზეც ქალად აღიარებული ანჯელინა ჯოლი გაჩერებას არაპირებს. ის მუდმივად აღნიშნავს, რომ თუ შენ სიცოცხლეს სხვებზე ზრუნვას არ მოახმარ, მაშინ ცხოვრებაში არაფერს აქვს აზრი.